2016 წლისათვის საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირთან უვიზოდ მიმოსვლას შეძლებენ. ალექსი პეტრიაშვილის განცხადება საზოგადოებაში დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ვიზის ლიბერალიზაციის პროცესი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში დაიწყება და ეტაპობრივად განხორციელდება. აქტიურად განიხილავენ იმ შესაძლებლობებსაც, რასაც ქვეყანა დოკუმენტზე ხელის მოწერის შემდეგ მიიღებს. ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც თვითონ ევროკავშირთან ამარტივებს ურთიერთობებს, გადაადგილებას ადამიანების, ვაჭრობას, საქონლით, მომსახურებით, ურთიერთობებს, კულტურულს, ადამიანებს შორის ურთიერთობებს ამარტივებს. Positive perspective of ერთად ხელმოწერამდე რუსეთისგან მოსალოდნელ საფრთხეებზეც საუბრობენ. ხელისუფლებაში ამტკიცებენ, რომ საშიშროება გაანალიზებული აქვთ. Უკრაინაში განვითარებული მოვლენების ფონზე არის გარკვეული მოლოდინი იმის რომ შესაძლებელია რეგიონში ზოგადად და უსაფრთხოების საკითხები გააქტიურდეს, თუმცა მთავრობა ძალისხმევას ახორციელებს მიზნით, რომ მოხდეს ამ საფრთხეების პრევენცია. Ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერამდე მიმდინარე პროცესებში რუსეთის შესაძლო ნეგატიურ როლზე საქართველოსი ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელიც საუბრობს. ფილიპ დიმიტროვი მიიჩნევს, რომ მსგავსი სიგნალი რუსეთის მხრიდან ჯერჯერობით არ შეინიშნება. ჩვენ ჯერჯერობით არავითარი სიგნალი არ გვაქვს, რომ ასოცირების ხელშეკრულების პროცესი შეფერხდება რომელიმე მხრიდან. იმედი ასეთი სიგნალი არც არსებობს, არ იქნება და ეს თუ მოხდება, ძალიან დიდი განცვიფრების საგანი გახდება როგორც ჩვენთვის, ასევე ქართველებისთვისაც. საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდში ამბობენ, რომ ხელმოწერამდე დარჩენილ დროში რუსეთი მკვეთრი ცვლილებების განხორციელებას ვერ შეძლებს. ძნელია წარმოვიდგინოთ, რომ ამ რამდენიმე თვეში, სულ რაღაც 2-3 თვეში, რუსეთმა მოახერხოს რაღაც სერიოზული ცვლილებების განხორციელება ისეთის საქართველოში, რომ თქვათ საქართველოს შიგნიდან უარი თქვას ჩვენმა ხელისუფლებამ ან ხალხის თქვათ განწყობები იქნას ისეთი, რომ მას ანგარიშის გაწევა მოუწიოს ამ განწყობებისათვის. ევროკავშირის გადაწყვეტილებით საქართველოსა და მოლდოვასთან ასოცირების ხელშეკრულებებს აგვისტოს ნაცვლად ხელი ივნისში მოეწერება. რაც შეეხება სავიზო მიმოსვლის გამარტივების პროცესს, როგორც ალექსი პეტრიაშვილი აცხადებს, ყველაზე ცუც შემთხვევაში პირველი ეტაპი 2015, მეორე კი 2016 წლის დასაწყისისათვის დასრულდება.